ასეთი რაღაც. რომელიც მოგეწონებათ, უბრალოდ მომწერეთ ან სურათი ჩამიგრეთ და წაიღეთ. უბრალოდ წაიღეთ. არანაირი ვიდეო ხალხო და არანაირი რაიმე მსგავსი სისულელე. ასევე არის ეს კაბა. ესეც ასეთი შავია, ნუ ჩემ ტანზე თუ იქნება ეს აი ესეთი წვილი უნდა იყოს, ანუ რომ მიხვდე ცოტა ზომას, ანუ გამختარი გოგოსთვის არის ესეც, მაგრამ ჩემნაირი გამختარისთვის არა, მაგრამ გამختარი გოგოსთვის არის რა. მოკლედ ვერ ჩავეტიე ვიდეოში და კიდევ ასეთი კაბა არის, რომლის ზომა არა წერია, ფრანგულებია რა და არ ვიცი ზომა არა წერია, ასეთი რაღაცაზე, რაღაც აი ასეთია. კიდევ ერთი წუთით დავაპაუზო. ასევე ესეთი პატარა ხელის ბალიშებიო თუ რა ქვია, ცურვისთვის რომ ეტერენ ბავშვისთვის, აი ესეთი ფერის და ასევე მწვანე. ესენი წავა, რამდენი წლის ასაკის ბავშვისთვის არის ვნახოთ. სხვათა შორის 12 წლამდეა მგონი ორივე. და ვისაც რა მოგეწონებათ, მომწერეთ უბრალოდ პირადში, ჩემ Facebook-ს მიუთითებ, ჩემი Facebook-ის მესიჯებში მომწერეთ, ან უბრალოდ Instagram-ზე მომწერეთ, სადაც თქვენ გენდობოდეთ, იქ მომწერეთ და უბრალოდ წაიღეთ. მეტი არაფერი, რაც მოგეწონებათ, წაიღეთ და ჩვენ შორის რჩება. მე არანაირ ვიდეოს არავის არ ვუღებ ხალხო, მე არ ვარ ეგეთი კატეგორია და რაღაცა მაინტერესებდეს, რომ აი უბრალოდ მინდა რომ ვიღაცას რაღაცა ვაჩუქო, თუ მოგეწონებათ, თქვენი ჭირიმე, რავი, დამირეკეთ და მომწერეთ და წაიღეთ რაც გინდათ. კიდევ განვათავსებ რაღაც ნივთებს, ვერ ვეტევი ვიდეოებში, რადგან რილსი პატარა ვიდეოებს ითხოვს, ასე რომ შემდეგ ვიდეოებში შეგიძლიათ ნახოთ შემდეგშიც და თუ რაიმე მოგეწონებათ, ჩამიგდეთ სურათი და წაიღეთ.